მოგესალმებით TIAGE-ზე, ნუცა ბუზალაძე დილამშვიდობისას საქართველოს და პროექტ ამერიკან აიდოლსა და ჟიურის წევრებზე საუბრობს. ისინი ძალიან მეგობრულები და თავმდაბლები არიან. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის კონკურსანტებისათვის, იმიტომ რომ დაძაბულობა გეხსნება იმ დროს, როდესაც ელოდები მათ შეფასებას. სულ გეხუტებიან და იმაზე ფიქრობენ, რომ შენ იყო კარგად, ამბობს მომღერალი. ნუცა ასევე საუბრობს მის ფავორიტ ჟიურის წევრზე, ლიონელ რიჩიზე. ისეთი შეგრძნება მაქვს ხოლმე, რომ რაღაცნაირად მისი ფავორიტი მე ვარ. ასეთი შთაბეჭდილება მრჩება ხოლმე. სულ ისე მაფასებს, სულ ისე მეფერება კულისებში. ვფიქრობ, რომ განსაკუთრებული დამოკიდებულება აქვს, ამბობს ბუზალაძე დილამშვიდობისა საქართველოსთან. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.